Acărașii care își aduc ziani tormet scolas miet gazirita de ce nu bebisa xura o bide pânjris mine bide zienda. Când s-a cutrebul ziani batumis odzdam e ori asev copili şara bide bise scolis sa xura bise mietga. Zlier macar mas sa xura bise nu bise umet es nătils gada xada. Care își aduc scolă bie cobulet is raiun şit da zienda mătgan oilazer tund gomero bășe. Sapal condi dis scolis şenu ba. Agmuc darom rogurt acărașii gana trebis mis maganat xada agnish nuli sac it xis magvare bășe. Chartulian municipalitate bie scolă bise da pixire bolim tire da zienda. Აღმოფხვრასკის სამინისტროს განცხადებით თავად სკოლის ადმინისტრაცია უზრუნველყოფს. Კობულეთის რაიონში შტორმის შედეგად დაზიანებული გაზის მილების გამო რამდენიმე სკოლაში სასწავლო პროცესი შეფერხდა. თუმცა აჭარის განათლების სამინისტროს ინფორმაციით ეს პრობლემა დღეს მოიხსნა. Კობულეთში, როდესაც იყო კონკრეტული სიტუაცია და გაზის პრობლემა არის მოგესალმებით გადაიკეთეთ და შესაბამისად სკოლა გაზრდებოდა ჩვენ იძულებული გახდით შეგემცირებია სასწავლო დრო იმისათვის რომ ბავშვებს პრობლემა არ შეხვდოთ ანუ არის საკითხები რომელიც რეგულირდება ოპერატიულად არის საკითხები რომელთაც ალბათ პროცედურული შესწავლა დაჭირდება კონდიტში სადაც პრობლემური situația da uita, magram განსხვავებით სხვა სკოლებისგან ეს სკოლა რეაბილიტაციაზე დგება უფრო სწორად ახალი სკოლა აშენდება მაგ და ამიტომ აქ შევეცდებით თუ ცოტა ოპტიმალური ვარიანტი შევთავაზოთ სასწავლო პროცესის გაგრძელებას